გამარჯობა, მოგესალმებით ყველას. Გავაგრძელოთ ილია ჭავჭავაძის შემოქმედებაზე საუბარი და მის არაჩვეულებრივ მოთხრობაზე. Ყველა არაჩვეულებრივი და გამორჩეულია ოთარაანთ ქვრივზე. Ოთარაანთ ქვრივი თავიდან როგორც გიორგი, აი ასეთი სახელწოდებით წარმოგვიდგინა ილიამ, მაგრამ შემდეგ შეცვალა სათაური და მას ოთარაანთ ქვრივი დაარქვა. Რა არის წამოწეული წინა პლანზე ოთარაანთ ქვრივში? Აქ არის ძალიან ბევრი საკითხი, რომელიც უნდა განვიხილოთ ჩვენ. Ბევრი საკითხი, რამ უფრო სწორად რამოდენიმე საკითხი, მაგრამ ყველაზე მთავარი რაც არის, ეს გახლავთ ხიტჩატეხილობის პრობლემა, სოციალური უთანასწორობა და საოცრად კარგად, რეალისტურად, შეულამაზებლად აქვს წარმოჩენილი ეს პრობლემა ილიას თავის ნაწარმოებში. Minda tviton visaobro imaze tu otarant kvrivi ratom archia ai aseti gamurcheulobit gamurcheulobit gulismopi imas rom tavisi garegnuli ierit shinagani tvisebebit aseti mkatsri sheuali pirdapiri ქალბატონი დედაკაცი ეს უბრალოდ არ ხდება და თვითონ სოფელსაც სადაც ეს მოქმედება ვითარდება სოფელ წაბლიანში სადაც მკვიდრობს ოთარაანთ ქვრივი ესეც ტყუილად არა აქვს შერჩეული თვითონ ილიას სათაური სოფლის სახელი წაბლიანი და ამას აუცილებლად შევეხები. ოთარაანთ ქვრივის პერსონაჟი იმითაც არის გამორჩეული, რომ ის არის ღირსეული პიროვნება, ქალი, რომელმაც ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ოჯახი ფეხზე დაეყენებინა, მეუღლე ძალიან ადრევად გარდაეცვალა, მაშინ როდესაც მისი ერთადერთი ვაჟი გიორგი 1 წლის იყო და აი ფუძე არ გამოაცალა, ანუ საყრდენი ბოძი, რომელიც წამოიქცა, თვითონ აი ამ საყრდენ ბოძად შეუდგა თავის სახლკარს და დაგვილ, დაწმენდილი, გასუფთავებული, გაკრიალებული სახლკარი, რომელიც გლეხკაცის კვალობაზე ძალზე კარგად გამოიყურებოდა და ემატებოდა ის, რომ შეძლებულად ითვლებოდა მისი ოჯახი, რადგან ყველაფერი გააჩნდა და ყველაფერი გააჩნდა იმისთვის, რომ ღირსეული მემკვიდრეობა დაეტოვებინა თავისი ერთადერთი ვაჟისთვის და ასევე ღირსეული დედობა გაეწია მისთვის და არა მარტო დედობა, მამობაც კი. ოთარაანთ ქვრივი ეს გახლავთ დედაკაცი. Ამას ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებს ილია. დედაკაცი მოიაზრებს ერთდროულად ორივე ფუნქციას, ორივე სახელს, დედობასაც, ქალობასაც, დედაშვილობის მადლის აწევას და ამავე დროს კაცობას, სიძლიერეს, ძალიან ძლიერ ნებისყოფას, დაუღალავ მარჯვენას, აი ამ ყველაფერს იტევდა ოთარაანთ ქვრივის პიროვნება. მას ვერ პიროვნებას ტყუილად არ ვამბობ, შეიძლება პერსონაჟი ბევრი იყოს და შევეხებით, მაგრამ პიროვნება იყოს გამორჩეული თავისი თავის თავადობით. ოთარაანთ ქვრივი, როგორც უკვე გითხარით, ზრდის ერთადერთ ვაჟს გიორგის არაჩვეულებრივი საზომებით, ფასეულობებით და რა თქმა უნდა დედისგან ეს მემკვიდრეობად გადმოვიდა
Georgistan, da, aman, quella perma, ise, chagvirista, chagiramis, sulshi, gulshi, scheulshi, nebiskopashi, quella perisa uketes, orat, mshoblebiskan, kadmoetsa, amas, taimat atavisi, hasiatits, da, Georgistus, iseve, rogorsotarant, kruistus, arar sebops, schvisi sakme, tuki isini hedaven gapuchebu sakmes, tuki isini hedaven ისეთ საქმეს, რომელიც აუცილებლად მოგვარებას მოითხოვს. Არა აქვს მნიშვნელობა ის მეზობლის არის, სხვა თავადის არის, თუ ასე შემდეგ და აი ასე იზრდება გიორგი ამ ფასეულობებზე. Ალბათ ვახსენე ფასეულობები და ოთარანთ ქრივი არის ძალიან შეუვალი მკაცრი ნებისყოფის ადამიანი, მაგრამ ამავე დროს უაღრესად თბილი, კეთილი და თავის ეკლიან სიტყვათა მარწუხებში მალავს საკუთარ გულს, რომ შეუმჩნეველი დარჩეს სხვათათვის, მიუკარებელი დარჩეს და მე ვთქვი განვავრცობთ მეთქი აუცილებლად. ვიტყვი სათქმელს წაბლიანი, წაბლი ვიცით, რომ ეკალიანი მცენარეა გარედან, მაგრამ შიგნით მას აქვს ძალიან გემრიელი შიგთავსი, სასარგებლო და აი ასე იყო თვითონ ამ წაბლიანის მკვიდრიც, ესეც ერთგვარი სიმბოლური დატვირთვაა გადატანითი მნიშვნელობით ალეგორიულად სათქმელი ილიასი, რომ სწორედ ასეთი ადამიანია ოთარანთ ქრივი. ქალი, რომელიც არის შეუვალი პირდაპირი, რომელიც სისტემას მარტო ებრძვის, რკინის ქალამნებს იცვამს და დიამბექს თავისი ქათამი ერთი ასა დაუსვა, რომელიც მან წაართვა და ეს გაკვეთილად ექცა დანარჩენებს, რომ მისთვის უბატონო თხმა არ უნდა გაეცათ. ეს აუცილებელია ოთარანთ ქრივისთვის, რადგან უსამართლობას, გაუტანლობას ის ებრძვის თავისი შინაგანი სიცლიერით. ფული რა არის, თუ ამბობდა, ამ სიარულში ხელის ერთგვარი ხელის ჭუჭყიაო, ამ სიარულში მას უამრავი უფრო მეტი თანხა დაეხარჯა, მაგრამ სამაგიეროდ აჩვენა ყველას, რომ ადვილად ხელწამოსაკრავი და დასაჩაგრი არ იყო, მიუხედავად იმისა, რომ ის იყო ქალი და ქალბატონი და, როგორც უკვე ვთქვით, იყო შეუვალი დედაბოძი, დედაკაცი, რომელიც ამას ძალიან კარგად და საუკეთესოდ ახერხებდა. ის ოთარანთ ქრივი, როგორც ვთქვი, საუკეთესოდ ზრდის თავის ერთადერთ ვაჟს და თუ ყველაფერია გაერთიანებული გიორგიში, ეს არის მისი მშობლების დამსახურება, მაგრამ ხალხი მათ ვერ უგებს. რატომ ვერ უგებენ ისინი ამ პერსონაჟს? მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ ოთარანთ ქრივი არის პიროვნება, ფასეულობებით მდიდარი, სულიერი ფასეულობებით მდიდარი, რომელიც მატერიაზე ამაღლებულია და სწორედ ასეთია მისი შვილიც. ილია ხშირად აშიშვლებს საზოგადოების სახეს და გამოხატავს მათ დადებით თუ უარყოფით თვისებებს თვალსაჩინოდ შეულამაზებლად და არა მარტო სატირული სახეებით გადმოგვცემს გმირთა ცხოვრებას, არამედ გვაჩვენებს იმ ადამიანთა ცხოვრებასაც, რომლებიც სდებიან ყოველგვარ მატერიალურ ჩარჩოებს და ისინი შეიძლება წარმოვიდგინოთ როგორც ზეადამიანები, რომელთა ნაკლებობაც იგრძნობა საზოგადოებაში. საზოგადოება იყურება
ერთი თვალით. Ის არ იყურება მეორე თვალით, ის არ უყურებს ასეთ ადამიანებს, ამაღლებულ ადამიანებს, თვისტომად, თავისად არ მიიჩნევს. Ასეთი ადამიანები მათ აშინებთ, აფრთხობთ და განყენებულად მოიაზრებენ, რადგან ბრბოს პრინციპებით მოქმედებენ და ამიტომაც იყო, რომ პატარა ბავშვებს, ჩვილებს დედები ოთარანთ ქრივით აშინებდნენ ხოლმე. Daizine, șemica, da, sa prelotore, ager, chamoiuli, sotarant, crivio. Anu, es irdgvari, otarant, criviseuli, asetkva, tu samartliani, harda, ca sa mu kvaria mașin, ulla perihar, safsek, asihari, nit omrom, ihvat, ebda, imokmede, pšetlebi, samebr. Radganac ukhmat qopnis nebas grznoba samartlianobisa ar mokcems am tsuti sopelshi ambobda Ilia da soret am personashi chado tamisi khasiati da ambobnen kidets rom Ilia კაბა გადაცმული ოთარანთ ქრივია და თავის პრინციპებს, თავის მორალს, თავის შეხედულებებს სწორედ ოთარანთ ქრივის პირით გადმოსცემსო. Ძნელია საერთოდ პირდაპირი სიტყვის თქმა ჩაკეტილ საზოგადოებაში, მით უმეტეს ბორბოთ ქცეულ საზოგადოებაში, რომელსაც არ ესმის შენი, სადაც მხოლოდ ერთი აზრია მიღებული თვალთმაგწობა, მლიქნელობა და თვალის მოხუჭვა ძალიან ბევრ მტკივნეულ საკითხზე და აი ეს სტერეოტიპები, ეს სტიგმები ინგრევა ოთარანთ ქრივის სახით და სამართლიანი შეხედულება შემოდის და აი ამ სამართლიან შეხედულებაში როგორც უკვე ვთქვი ფასეულობები წამოწეულია წინა პლანზე სულიერი ფასეულობა და ოთარანთ ქრივი არის ადამიანი რომელიც ხვის დასანახად კი არ აკეთებს სიკეთეს აკეთებს პირველ რიგში უფლის დასანახად და ის ვიცით მისი პოზიცია რომ ის საკუთარი თავისთვისაც კი არ აწუხებდა ღმერთს ზედმეტად როდესაც კესოსთან და არჩილთან მიდის და უხეშად გააწყვეტინებს მათ მე თქვენთვის ჩემთვისაც არ ვაწუხებთ უბალს და თქვენთვის რატომ შევაწუხებდიო, როდესაც ისინი მოიკითხავენ მის ჭიშკართან, მათ ჭიშკართან მისულ ოთარანთ ქრივს. ოთარანთ ქრივი არის საუცხო დედა, გარდა იმისა, რომ ქველმოქმედია. Ის მწარე სიტყვას არიშურებს არავისთვის. Რატომ? Აბსოლუტურად ყველას ეხმარება, მაგრამ თან მწარე სიტყვით, პილ-პილ მოყრილი მადლით ეხმარება. Რატომ აკეთებს ამას? Იმიტომ, რომ ჩითოეულის თავმოყარეობა შეეხოს. Შეეხოს, რომ იქ სადღაც კუთხეში, კუნჭულში ჩამალული თავმოყარეობა გამოაღვიძოს, თუნდაც გლახაკისა, თუნდაც ქრივი მრავალშვილიანი დედაკაცისა, რომ მათ თავმოყარეობაზე იმოქმედოს მწარე სიტყვით, რომ ისინი ამოძრაოს, მაინც მივდივართ იქამდე, რომ თერგივით მოძრავი. Taumonavi, ღვრიე, ტალღებივით უნდა ჩქეფდეს ადამიანის ცხოვრება, რადგან წუთის სოფელში თუ ერთი ბეწო თვალი მოუხუჭე ამ ცხოვრებას ისე გაგრძელებს როგორც დიდოელი ლეკი ნაბაცა და სწორედ აი ასე იქცევა შეუვალი პირდაპირი ოთარანთ ქრივი, მას ხუთი ქისა აქვს და აი ამ ქისას ყველა ქისას აქვს თავისი დატვირთვა და აბსოლუტურად ყველა ქისა რომელიც გადადებული აქვს მას და საგლახაკოცა აქვს ხომ სადაც აი ამ გასცემდა უამრავ შეწირულობას მაგრამ აკეთებდა ისეთნაირად რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო მხოლოდ და მხოლოდ უფლისთვის დასანახი და არა კაცთა გულის მოსაგებად. Სწორედ ასე იქცევა მისი გიორგიც, მისთვის როგორც უკვე ვთქვი, აბსოლუტურად
მიუღებელია სხვისი სიტყვა, სხვისი პრობლემა, როდესაც რაღაცას გაფუჭებულს ხედავს, ომარაშვილ თავადი ომარაშვილის მოჯამაგირეს დაუპირისპირდა მხოლოდ მხოლოდ იმის გამო, რომ ის უდიერად ექცეოდა მის საქონელს, ასე ვთქვათ, მის ხარკამეჩს და ამის გამო მასთან ფიზიკური შეხლა შემოხლაც კი მოუვიდა და მოჯამაგირის სიტყვებს დაუჯერა ომარაშვილმა და სასამართლოში უჩივლა მას, მაგრამ როდესაც გაირკვა, რომ ოთარაანთქვრივის ვაჟი ცამდე მართალი იყო და დაასაბუთა არგუმენტი მოიყვანა მან, რატომ არ იყო მისთვის სულ ერთი, როდესაც სხვისი საქმე ფუჭდებოდა, ომარაშვილმა, რა თქმა უნდა, თავისი გაათავისუფლა სამსახურიდან თავისი მოჯამაგირე და დიდი მადლობა გადაუხადა მას ამისთვის. გიჟია თუ რა არის მის საზოგადოებას, დედაშვილისა, მამაც ასეთი უცნაური იყო, ამბობდნენ ისინი, ვერ იგებე თუ რა ესაქმება სხვის საქმეში, რაც მათი საქმე არა, რატომ ყოფენ იქ სხვას. სინამდვილეში ხომ გიორგი შეიწირა კიდეც აი ამ სხვის საქმეში მონაწილეობის მიღება, მოხუც პეტრეს უგულისხმობ, როდესაც თილის ზვინს დგამდა და არასწორად დგამდა მას და დახმარების დროს, ასე ვთქვათ, ჩამოვარდა იქიდან და სასიკვდილოდ გაიწირა, ასე ვთქვათ, ეს ერთადერთი ვაჟი ოთარაანთქვრივისა. ოთარაანთქვრივი ძალზე ძლიერია, შეუვალია, პირდაპირია, ამაყია და ის უპირისპირდება საზოგადოებას, მაგრამ დედაშვილობის წილ არის ძალიან სუსტი, არაჩვენებს იმ დიდ სიყვარულს გიორგის. ის არის ყოველთვის პირველი სათანადო ადგილზე და გიორგი, რომელიც ყველგან პირველია, გამორჩეულია და ყველგან გამორჩეულს ადგილს იკავებს, დედის წინ არასდროს არ მიდის და ყოველთვის არის მისი შემდგომი, მისი გამგრძელებელი საქმისა, თავმოდრეკილი, ძალიან პატივის მცემელი დედისა და აი ამ იერარქიულ საფეხურს არ არღვევს. თუმცა როდესაც მის გულში შემოდის ძალიან დიდი სიყვარული კესოს სახით და კესო და არჩილი, ეს პერსონაჟები არიან თავადები და აი აქ თავადებთან მუშაობას გადაწყვეტს ადამიანი, რომელსაც არაფერი არ აქვს, არანაირი საჭიროება არ გააჩნია იმისა, რომ ვინმეს მოჯამაგირედ დაუდგეს, სიყვარულს ვერაფერს ვერ უშვება და დედა, რომელიც გაიგებს მის გრძნობას, მიხვდება თუ რა სატანჯველი აქვს მის ვაჟს, აი ამ დროს დედაშვილობის მადლით, დედაშვილობის სულიერი ტანჯვით გათანგული ნაბიჯდგამს უკან და შვილის თვალით მაყურებელი ხდება და ამბობს კიდევ ამას, რომ რადი ხედება დედაშვილის თვალით და რატომ არ ებრმის ერთი თვალი, როდესაც მეორეთი იყურება. ამიტომ დედა ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ თავის ერთადერთ ვაჟს გვერდში დაუდგეს, ნაბიჯი არ შეუსწოროს, არ დაუშალოს ამ ნაბიჯის გადადგმა და თვითონვე მიდის არჩილთან და კესოსთან, რათა განზრახვა ამცნოს. რა თქმა უნდა, ისინი ძალზე გაიხარებენ, აღფრთოვანებულები არიან ასეთი ოჯახის შვილის მათთან მისვლით, მაგრამ აი აქ არის ყველაზე დიდი მაგრამ: გვარიშვილობის 9 კლიტულში ჩაკეტილი კესოს გული, რომელიც არაფრით არ იხსნება, უბრალოდ უზარმაზარი, უდიდესი გრძნობის წინაშე, გიორგის სიყვარულის წინაშე, ვერც კი ხედავს, ვერც კი ამჩნევს და ეს არის სწორედ უდიდესი პრობლემა ხით ჩატეხილობისა, რომელიც
Urbanagat hops socialur atmosfero, socialuri utanasoroba, tavadepsa, da, glehebs shoris, ძალიან didia, da, eschichat echilobis problema armusula gushindeli trida, amas ძალიან zireuli pesuebiaks modis shoridan, da, aies gvarishuilobis calitit chak et illegal, verzarcili vera persuerak etaps, verzarcili verzvlisan, karemoebas tunca, isini ძალიან ჯანსაღად, არაჩვეულებრივად მსჯელობენ, საუბრობენ, მაგრამ მსჯელობის იქით სიტყვა, სიტყვად რჩება, საქმე კი ცალკე დგას განყენებულად, რადგან სიტყვა საქმედ ჯერ არ არის ქცეული, ჯერ განთიადი არ დაწყებულა. Განთიადის მოლოდინში არიან ესენი, ისინი და არჩილსაც არ აქვს უნარი, რომ გიორგი თავის თანასწორად შეიცნოს, გვერდი დაიყენოს, მიუხედავად იმისა, რომ მისგან ძალიან ბევრ რამეს სწავლობს და ამბობს, რომ გლეხკაცი ეს არის ერთგვარი გადაშლილი წიგნი, რომლიდანაც ძალიან ბევრი რამის ამკითხვა და სწავლა შეიძლება და არც თლად უწიგნურობა ვარ გადაარც თლად წიგნებიდან გამოხედვა. Როდესაც გიორგის შენიშვნას გაითვალისწინებს, ვაზი არასწორად აქვს მას ჩაყრილი და გიორგი დაარიგებს, ეტყვის რომ ვაზის ამგვარი ჩაყრა მხოლოდ და მხოლოდ გააფუჭებს, გაახმობს ვას, რადგან იქ წყალი სარწყავად ვერ მიუდგება და სრულიად გაუფუჭდება და გამოასწორებს სასწრაფოდ ამას და თავის დას კესოს უზიარებს და ასევე დაასაქმებენ, მიანდობენ კესოსთვის მნიშვნელოვან საქმეს, მებაღეობასაც და ძალიან ლამას, წალკოტივით ბაღს გაუკეთებს. დაამშვენებს გიორგი, ანუ შეფრფინვით უყურებს, მისთვის არის კესო მიუწვდომელი ანგელოსი, რომელსაც ვერასდროს ვერ მისწვდება და მხოლოდ სიკვდილის წინ ათქმევინებს ღიად იმ სიტყვებს, რომ მას კესო გულიდან სრული, ასე ვთქვათ, აი უპასუხო უთქმელი სიყვარულით უყვარდა და მისგან არც არაფერს არ მოელოდა. Და როდესაც სოფელი საუბრობს, რომ კაცი მოიდნეს და ახლა ვითომ ქვეყანას თვალს უბმენო, ძალიან ტკივნეული ასაწევად არჩილისთვის და კესოსთვის, რომელიც ყველაფერს აკეთებენ, რომ ღირსეული პატივი მიაგონ გიორგის და დედა, რომელიც ქალი, დედაკაცი, რომელიც ასეთი მუხლი ჩაუხრელია, შეუვალია, რომელიც სისტემამ ვერ დააჩოქა, ვერაფერმა ვერ გატეხა, შვილის სიყვარული, შვილის სიკვდილი გატეხს მას და იგი უკვე წამოიქცევა, ერთგვარად წამოიჩოქებს და სხვისი მოსავლელი ხდება და აი ისიც კი ვერ უვლის ისე, როგორც საჭიროა ქალს ჩაეძინება და ეს ერთგვარი სიმბოლური დატვირთვა არის, რომ 25 დეკემბერს არის გიორგი დაბადებული და ხმა ჩაესმის, რომ თითქოს გიორგი უხმობს, გიორგი ეძახის და აი 25 დეკემბერი გახლავთ ქრისტეს შობა, ანუ იესო ქრისტეს დაბადება, დაბადების დღე და სწორედ აი ამგვარი დაბადებით არის მოვლენილი, თითქოს გაიგივებული ყავს ილიას თავისი პერსონაჟი გიორგი, რომელიც როგორც უფალი თავისი საზომებით, სულიერებით ასე მოევლინა წუთისოფელს, რომელსაც ვერ უგებდნენ, ვერ აღიქვავდნენ მის წორ ნაბიჯებს, ასე ვთქვათ, კეთილის მყოფელ ნაბიჯებს წორად და გიჟია თუ რა ამბობდნენ მის საპასუხოდ და განყენებულად იდგა საზოგადოებაში და ეს ხით ჩატეხილობის პრობლემა არა მარტო გვარიშულობის ხრაკლეტულით იყო ჩარაზული, არამედ თვითონ
ერთნაირ საზოგადოებაშიც, გლეხკაცობაშიც, უზარმაზარი ხიდია ჩაკეტილი, აქეთ ამ მხარეს დგანან ოთარაანთქვრივი და გიორგი, ხოლო მეორე მხარეს ბრბოთქცეული საზოგადოება, რომელიც ვერაფერს ვერ ხედავს, ერთი თვალით იყურება, ერთი ყურით ისმენს, ბრმად არის ნაქცევი, მას ყოველგვარი სიკეთე და ფასეულობა, სულიერება აშინებს, არ იღებს და ამგვარი ადამიანები მისგან ხიცსიქით არიან და უზარმაზარი ხიჩატეხილობა თვითონ ამ გლეხკაცობა შორის ამ დაბალ საფეხურზე მდგარ იერარქიულ საფეხურზე მდგარ გალეხკაცობას სოციალურ ფენას შორის, რომ აღარაფერი ვთქვათ იმ უმაღლეს ფენაზე თავადებსა და გლეხებს შორისაც და აი ის როგორც უფალი ასე ეწირება ზვარაკად, ან ერთგვარ მსხვერპლად ეწირება საზოგადოების უნარობას, უთვისტომობას, უგულობას, რომ ეს ხიჩატეხილობა როგორმე ამოასოს შუამავალი, ამ გადებული ხიდი თვითონვე გახდეს ამ ორ სოციალურად უთანასწორო საზოგადოება შორის, თავის ფენასა და თავადებსა და ასევე გლეხკაცობას შორის, რომ დაიწყოს ახალი განთიადი, ახალი მოლოდინი, ახალი დღისა და სიმბოლურია ისიც, რომ ასევე დედა შვილის საფლავზე გადამხობილი იპოვეს, გარდაცვლილი იპოვეს და იქაც კი არ არის თანასწორობა, როგორც უკვე ვთქვით, სოსია მეწისქვილე, რომელიც მხოლოდ ერთხელ ჩნდება, ერთხელ კი არა, ორჯერ ეპიზოდური გმირია, მაგრამ რავლის მომცველი სოსია მეწისქვილე, რომელიც თანასწორი უნდა ყოფილიყო ოთარაანთქვრივისა, ვერ გახდა მისი ღირსი. რატომ ვერ გახდა? მან თავი არ მიიჩნია ოთარაანთქვრივის ღირსეულად, მთელი ცხოვრება უხმოდ, უჩუმრად უყვარდა, ისევე როგორც კესო უყვარდა გიორგის და ვერ გაუბედა, ვერ უთხრა, რადგან ისეთი მამისა და ისეთი ოჯახის შვილი იყო ოთარაანთქვრივი და შემდგომ ისეთი მეუღლე ჰყავდა მას, რომ ვერ შეჰბედა, დამცირებულად არაგრძნობინა თავი და ასე გააგრძელა მის სიყვარული. ანუ აქაც არის უთანასწორობა, ხიჩატეხილობა ამ ადამიანებს შორის და აი სოსია მეწისქვილე დაცინვის საგანი ხდება ახალგაზრდა ბიჭებისა, რომლებიც იქ აქვითინებულ დამხობელ მოხუც დაინახავენ საფლავზე, ფეხს მიჰკრავს ერთი, რომ ამას რაღა უნდა და ამბობს, რომ აქ მაინც ატირონ იგი და აი ეს ერთგვარი დაცინვა, უგულობა, აი ესეთი კლდედ და ქვად ნაქცევი საზოგადოება, ეგრეთ წოდებული საზოგადოება, რომელიც ბრბოს პრინციპით მოქმედებს, ღუპავს ერის თავის თავადობას, ხიჩატეხილობის პრობლემას უფრო ღრმად და მტკივნეულად წარმოგვიჩენს და აი სწორედ ამ პრობლემის დანახვა უნდოდა ჩვენთვის, უნდოდა დაენახვებინა ჩვენთვის ილიას და ეს არაჩვეულებრივად გააკეთა და სიკეთის კეთებაშიც გამორჩეული დედაკაცი ხდება აბსოლუტურად დამარცხებული შვილის სიყვარულის წილ, დამარცხებული, დამხობილი და ის არის ადამიანი, რომელიც არის უძლიერესი პერსონაჟი, მაგრამ შვილის სიყვარულის წინაშე არის სრულიად დაუცველი, რომელიც ზვარაკად არის შეწირული ამ სისტემას, ხიჩატეხილობის პრობლემას და ახალი განთიადი უნდა დაიწყოს.
Esos tremlebi, romelis arcil, șebas mocuris, saubris dros, arist oret amahaligantia dista dasats resi, dasts oretats, guarișulu bishrak litolit romar opiliro, chak et ili, misi guli, dat havisit olih opiliro, brzane bitatski, kahveboda Georgis, rodesats arski gaucheda, smiskenda, mistanast oret aruhia rebia. Ai es problema sau că te sotarist armocenili Ilias Mier, da, hichat echilobis problema, gadmovida, mechramete, sau cuni, sakartoloshi, tausi, actualobida, esi o umnișnelovanesi, gadadzahili, sazogadoebis, sazogadoebis mimart, rom matchvela perigaek etebinatimistuis, rom aiam personajta. Pleiadis, dați armomadgen lebis, otarant cruisa da misi, vajis pirovnulobis, da umagles paseulobata, mim devari, adamianebis, ze adamianebis. Ცხოვრება ყოფილიყო ისე გამორჩეული, რომ საზოგადოებას მათგან მაგალითი აეღო და აიღო იმ გვარი მაგალითი, რომ ხიჩატეხელობის პრობლემა მოგვარებულიყო და ახალი დღის განრიგი, ახალი განთიადი, ახალი მომავლის დასაწყისი დაწყებულიყო, რომელიც იქნებოდა ერის განთიადის და სულიერების მტვირთველი და მომტანი. Აი დღეს ამით დავასრულოთ. Მადლობა ყურადღებისათვის. Მომავალ შეხვედრამდე. Nu-i nicio, să-l